საქართველოს ფრანგული სკოლის მე-7 კლასის მოსწავლეებმა ინტელექტუალური შემოქმედებითი კონფერენცია გამართეს. კონფერენციაზე 10-მდე მოსწავლე 10 დღის განმავლობაში მუშაობდა. მათემატიკის ისტორია, გეომეტრიის სათავეები და მათემატიკა სხვადასხვა პროფესიაში. ამ თემატიკაზე მოსწავლეებმა საკუთარი მოკლე პრეზენტაციები წარმოადგინეს. კონფერენციის ორგანიზატორის მაია დევაძის განმარტებით, მოსწავლეების დიდი ინტერესებიდან გამომდინარე მსგავსი ტიპის ღონისძიების ჩატარება სამომავლოდაც იგეგმება. კონფერენცია 1 საათის განმავლობაში გრძელდებოდა და მას ბათუმის რესურს ცენტრის წარმომადგენლები, პედაგოგები და მშობლები ესწრებოდნენ. ჩემი პრეზენტაცია შეეხება თემას და ანგარიში თითებიდან კალკულატორამდე. აუხსენი ბავშვებს თუმ როგორ რა იყო ანუ პირველყოფილებისთვის დასათვლელი ინსტრუმენტი, საშუალება, როგორ განვითარდა ეს ინსტრუმენტები შემდეგ. ეს თემა ამ თემას ძალიან დიდხანს ვამზადებდი, რომ მეჩვენებია საზოგადოებისათვის. ბავშვებმა წარმოგვიდგინეს აი რამდენად აი არის მათემატიკა ცხოვრების სიული და ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი, რაც წარმოადგენს ბავშვებმა. მათემატიკა მუსიკაში, მათემატიკა პროფესიაში და აი ძალიან კარგია, რომ ბავშვებმა ეს აითვისეს და აი ეს წარმოადგენა ძალიან კარგი იყო. მნიშვნელობა უდიდესია, იმიტომ რომ ბავშვები ეზიარებიან მათემატიკას როგორც მეცნიერებას დაწყებული მისი სათავეებიდან და თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს ამ მეცნიერებაში გარკვევას ბავშვებისთვის, ამაზე უკვე თითოეული მათგანის პრეზენტაცია მიგვითითებს. ანუ გრანდიოზული მნიშვნელობა აქვს.